მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. Და შეიძლება დავიხმარო ოშოძენ ტაროც. მოვიტან ეხლავე. Და ვისაუბრებთ ასე თემაზე. Რატომ იკარგება ხოლმე? Რატომ იკარგება ხოლმე? Თქვენ წერთ SMS-ებს. Man შეიძლება რაღაცა პატარა პასუხი მოგწეროთ და მორჩა. Amit შემოიფარგლება მისი მიწერ მოწერა. Რა ხდება მის თავს? Აღარ აქვს გრძნობები თქვენს მიმართ, ხალისი არ აქვს კონტაქტის გაგრძელების, ეზარება წერა, ავატარის, მენტალურად ვერ არის კარგად, მოსაწევზეა დამოკიდებული. Თუ რაშია საქმე? Ნახოთ აბა, შევეკითხოთ ერთი. Როცა თქვენ ეკონტაქტებით და ის რაღაცა ისე უხალისოდ, ასე ვთქვათ, მოგიგდებთ ხოლმე პასუხს. Რაშია საქმე? Რა ხდება მის თავს? Როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტები და როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამ პერსონას? Ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აწუხებს ეს თემა და ვისაც მართლა ვინც გაურკვევლობაში ხარ, თუ რა ხდება მის თავს, რატომ არის აი ასე, როცა ადრე ძალიან კარგად იყავით ერთმანეთთან, მაგრამ ეხლა რაღაც უკან იხევს, თითქოს თავს გარიდებთ, თითქოს აღარ უნდა ურთიერთობაში შემოსვლა, თითქოს ეზარება ისა ესა, მოკლედ რაღაცა ბევრი კითხვის ნიშნები გაჩნდა თქვენს ურთიერთობაში. Ნახოთ ერთი როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტები ამ ურთიერთობას. Ჯერ შევეკითხოთ, როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტები ეხლა თქვენს ურთიერთობას. Ნახოთ. ეხლა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? Აქ ჩანს მისი, ასე ვთქვათ, მსახიობური ბუნება, მისი ფარისევლობა. Ну, როცა როგორ ჭირდება, ისე იქცევა კონფლიქტი, დისბალანსი, ჭორაობა, მითქმა-მოთქმა. Севда, молодини, აქ კითხულობ ტექსტებია ქვემოთ. შეურაცყოფელი ლაპარაკი, ურთიერთწყენები, აი რაღაც აი ესეთი არკანი ამოვიდა. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა ასე დაინახა ტარომ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ახლა ეს ინფორმაცია უშუალოდ თქვენზეა, ვინც ახლა მიყურებთ. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. Მეორე არკანი ეს არის, ნუ რაღაც ისეთი არხეინა ადამიანი, რომელიც უფრო ფინანსებზია გადართული, მისთვის პრიორიტეტი არის ფინანსური მდგომარეობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ფული, ფული, ფული. აი ესე, ფული ანგარიში, ფული ანგარიში. Და მესამე, ეს არის სოციალური პერსპექტივა ჩანს, აქ რომ სადღაც შეხვდებით ერთმანეთს. Და ეს იქნება ისეთი მეგობრული შეხვედრა, კი ბატონო. Ძალიან კარგი. Მისი გრძნობები ვნახოთ ახლა. Მისი გრძნობები, რას ფიქრობს, რას გრძნობს თქვენს მიმართ. Ამ ადამიანს აინტერესებს მარტო ფინანსური მდგომარეობა, სულ მონეტებში ამოდის. მონეტებში, აი აქაც. თითქოს რაღაცა საქმე გაჩარხა და ჯგუაზე არ არის სიხარულისგან. სადღა ახსოვს მას პირადი ურთიერთობა, როცა ასე უხარია თავისი ფინანსური რაღაცა გამარჯვება.
Magram minda githrat rom tu ginat miat dinet khma rom misi finansuria es gamarjoba imdenat ajarbebs aes misi amplituda am sikharulis samqaros dauzereli kanoni kho gaxsot tken zalyan zalyan didi sikharuli adamians etsuleba didi mtsukharebit zomiereba am adamens zomierebis datsva ar sheulia zalyan ukharia zalyan gaampartavnebulia zalyan tavshi aks avardnili Da, acțiuns grăzeli, gza, titcos, răgaz eseti uțpad itzuleba mis mxares situația. Titcos marțchis ken miris esquela peri, damcireba, dag argva, gag otreba, marțchiv, tkvihom, a ese. Esari sagangașo informația, schebulobs, esadamieni, răgaz danag argis, șesaheb. Aba vnachot ești, tkventan urtiertoba rogoz chans. Tkventan urtiertoba și rogoz chans. Anu sau brot traze. Tkven rom zert da rom uregaut, misi uratgeboba, misi si dzunce, sitrop asuhtan da gavșirebit. Rășia sacme, rășcir zamadam, iar sratul mică avem stâns, sratul mică zucan, da, hot. Gurcădaus amurtir tobas. Urtir toba mici ugurat de bobis ponzi, aie cercme vam videos. Tcueni urtir toba, miscan urtir, miscan gulgrilobis ponze. Acțas რომ ეს ადამიანი თქვენს მანიპულაციას ახდენს. Აი ნახეთ. Მანიპულაციას თქვენს გრძნობებზე თამაშობს. Ისევ და ისევ ამოვიდა კრახი, მისი ფინანსური კრახი, საღამოს გზაზე გავარდნა მისი, რომ რაღაცა საგანგაშო ინფორმაციას იგებს და უცბად გავარდება საღამოს გზაზე, რომ გაიგოს და დაადასტუროს ნამდვილად ესია თუ არა, ეს საშინელება რაღაცა. Da, მოკლედ რაღაცა ამბებია მისკენ. Ხოლო რაც შეეხება თქვენთან მიმართებაში, მანიპულაციას ახდენს თქვენს ას. Ნახოთ თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ გრძნობთ თავს. Თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ გრძნობთ თავს. Ხრიანის თასები, თქვენ ელოდებით, როდის გამოგეხმაურებათ, როდის მოგწერთ, რაღაც ისე გულიანად, როგორც ადრე იცოდა ხოლმე, მაგრამ ეს პიროვნება ძალიან ისე ჯიქურად დგას, ასე რაღაცნაირად, ძალიან კმაყოფილი და ისა, მაგრამ აი ეს კრახი კი ელოდება. Აი ნახეთ რვიანის ხმლები. Ეს ადამიანი დაგებრუნდებათ. Ეს ადამიანი დაგებრუნდებათ, როგორ იცით, აი მარცხით. Მარცხიანი ადამიანი და შეიძლება ბოდიშებითაც. Მოდით ვნახოთ მისი ნაბიჯების გადმოთქმა ბოდიშებით. Მისი ნაბიჯების გადმოთქმა ბოდიშებით ვნახოთ. Მისი ნაბიჯების გადმოთქმა ბოდიშებით. Ეს ადამიანი ცით რა არის? Რაღაცნა თავის ცხოვრება თქვენთან ბედნიერი იყო. Ეს ადამიანი არის გაშორებული თავის ცოლთან. Იმ ცოლთან დაბრუნებას ურჩევნია სიკვდილი. Და ამიტომ ისევ თქვენთან ბრუნდება დიდი ბოდიშებით, დიდი მონანიებით და მთელი ამბებით. Თუმცა ეს არის უფრო საკუთარი თავის შველა. Imitor mas sva gza araus. Amitom unda gadaihedos es urtiertoba auzivat tkvens mier. Imitor es amadamians unda ubraut tkventan rogorc tavshe safari. Gizmit rom qavdes kali tkveni sakhit sheqvarebuli kali, imitor qvela shemoetsleba mas irkliv. Qvela kargavs finansebsats, kargavs karieras, tsarmatebas da marto rorsheba, visundivar da gagaxsendebit tkven. Da, mogadgebat isev tkven
კარებზე, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს კიდევ გეუბნებით, რომ მას უყვარხართ, იმიტომ რომ სიყვარული აქ არ არის. Ვნახოთ, აბა თქვენ რას იზავთ. Გაჩვენოთ კიდათ, სამი არკანი ამოვიდა ესეთი. Ყვავები. Ეს ადამიანი მარცხით. Სად არის? Აი ეს მარცხში. Და თქვენთან მოვა. Ai, სიყვარული მას არ აქვს. Ეს არ არის სიყვარული. Უფრო თავის თავზე ფიქრობს. Ეს არის ეგოისტი ადამიანი. Კაცრი, ეგოისტი. Მაგრამ ისე მოვა, ისე მოკატონებული და ისე თავჩახრილი მოვა, რომ თქვენ იძულებული გახდებით, რომ კარები გაუღოთ. Ნახოთ, აბა თქვენი პოზიცია ერთი. Როგორ ჩანხართ თქვენ? Რამდენად არის შანსი, რომ თქვენ კარები გაუღოთ მას და შეუშვათ სახლში? Ნახოთ. Და ისევ გააგრძელოთ მასთან ურთიერთობა. Ვნახოთ. Გზაჩანს. გზაჩანს, მისი გზაჩანს. Აი ნახეთ, მისი მობრუნება. Მაგრამ მესამე პირი, რომელიც ურევს თქვენს ურთიერთობას, ის არ ჩერდება. Ის არ ჩერდება. Სამყარო ფიქრობს თუ როგორ გითხრათ. Სამყარო თვლის, რომ ეს ადამიანი თქვენს გვერდით არ იყოს. Ამიტომ გზავნის ამ ურთიერთობაში მესამე პირს, რომლის საშუალებითაც ალბათ სავარაუდოდ გაიყვანს ამ თქვენს პარტნიორს თქვენი ცხოვრებიდან. გესმით? Თორე ისე სხვანაირად ვერ მოიშორებთ. Აი ნახეთ კიდევ დესტრუქციული ძალები. Деструктивული ძალები, მოკლედ, ამ ურთიერთობის პარალელურად უსიამოვნება არ ჩერდება. Უსიამოვნება მაინც ტრიალებს. Რა აქვს ჩაფიქრებული ამ პიროვნებას, ნახოთ. Ამ პიროვნებას არ უშვებს მესამე პიროვნება, ის შეიძლება, შეიძლება ის იყოს ყოფილი ცოლი მისი. Ისევ გზა, ისევ საღამოს გზა. Მოკლედ, ეს ადამიანი ჩანს როგორც იმპერატორი, ძალიან ისეთი ძლევამოსილივით, რომ თავისავში დარწმუნებული არაფერი არ ეშლება და მორჩა, ყველამ უნდა დაუჯეროს მას. Მოდით ნახოთ ერთი, შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს, როგორ ხედავს ამ პიროვნებას. Როგორ ხედავს ამ პიროვნებას, ნახოთ ოშო ძენ ტარო. Ოშო ძენ ტარო ხედავს ადამიანების სულს. Ხოლო ეს ტარო კი ხედავს სიტუაციებს. Რა სიტუაცია ამ ურთიერთობაში? Კონკრეტული პიროვნება ვნახოთ, ვისაც გაინტერესებთ ახლა მის გულში რა ტრიალებს, რა ხდება. Ნახოთ. მის გულში რა ტრიალებს? Ცი ამ ადამიანს იმედი აქვს. Ჯერ ერთი ეს ადამიანი რაღაც ძალიან თამამად დგავს ნაბიჯებს და ოღონდ თვითონ აისრულოს რაღაცა სურვილი და აი შეუძლია ყველას გადაუვაროს, გადმოუვაროს, არ არსებობს მისთვის ბარიერი, მაგრამ ხო არსებობს რაღაცა სამყაროში ისე დაუწერელი კანონები, რომ შეეწინააღმდეგება ხო რაღაცა მოვლენა, რაღაცა სიტუაცია, ესე ხო არ არის, რომ მართლა ყველაფერი აისრულოს ადამიანმა. Ona თვითონ გაიმარჯოს. Ai ასეთი მისი ცხოვრება მას მოუტანს გამოფიტვას. Ენერგიებისგან გამოფიტული ადამიანი. Როცა ზედმეტი სიუხვეა ყოველ მხრივ, სექსუალური ურთიერთობებით გამოწვეული სიუხვე, ფინანსური კეთილდღეობით გამოწვეული სიუხვე, მოკლედ ყოველ მხრივ ძალიან ჭარბად მოსწონს ამ ადამიანს ყველაფრის მიღება ცხოვრებიდან. გესმით? Ძალიან ჭარბად, ფული მეტი უნდა, სექსი მეტი უნდა, სიყვარული მეტი უნდა, ყველაფერი მეტი უნდა. ამ ადამიანმა ზომიერება უბრალოდ არ იცის და ზომიერებას კიდე ვინც არ უვებს, ეს სამყაროს არ მოსწონს. ვნახოთ ამ ადამიანის მომავალი, მისი მენტალური განვითარება, მისი მენტალური მდგომარეობა დღეს.
Misi mentalul rând gomare oba dres, nu ragața țarsul is am bebi gamoci de ac. Am tavs cu snobs, sucurt uzleveli aici, raga tavs cu snobs, sucurt lideri, magram, minda gitratrum este arsul și eu, cu eta, misi hondelim gomare oba chance, da misi sulirim gomare oba sertot chance, raga nu ragața s-o miaxe, s-a da mi, ragața pupune, pascu, ragața armate, pascu, miaxe, da. Ai cu e mad eșleba, isu cu e dundeba, șelba narcotice șergdes, șelba alcoholism șergdes, da ai es moduneba, u cu e aris gzarom, da ai scos vardna, skerisken, storit ai am proces ca gadis esadamianim. Odite, ti șevegi tot rocet kven, SMS-ul cert, rocet kven urecat. Ratom arc pasuhot, an ratom pasuhot aisi uhalisot, rahteba misim hridan, ragznobebi ax kensmimata, radgili gigaviat miskulši. Radgili gigaviat miskulši na tot. Când acționăm hart adamiani, subta solis, am pironi bam zelen gargatitis cu un vinț hart, romt cu un gheart subtat, subta ertculis, arul gagaciniat, samcaro geuni bat cu un rom șecerti, șecerti, gheopa. Tet cu un imparvel angelos, geuni bat gheopa, rodane betaviam gaț, nahet, magram cu un mainz miit, el tmisken. Nahot misi damok ide bulebat kwens mimart. Misi damok ide bulebat kwens mimart. Ayak chans zalen iseti tsetskhovani urtiertoba. Tsetskhovani urtiertoba zalen didi muxtia misi dulobis. Da svadashoris misi damok ide bulebat kwens mimart. Sheliba itkvas rom gamarjvebulia tkenze chemokargom. Magram. Ერთი გამარჯვება ვიშერჩენია, ხო? ცხოვრება არის კიბე. Ეს ადამიანი, როგორ გითხრათ, იმდენად გრძნობს თავს გამარჯვებულად თქვენზე, რომ აუცილებლად მიხვდებით თქვენ რაღაცას და მოიშორებთ ამაზამ, ამ ადამიანს თავიდან. Აი ვნახოთ აბა. Ზედმეტებს აკეთებს, ზედმეტებს. Აი ნახეთ, გაცნობიერებულობა თქვენი მხრიდან, თქვენ გააცნობიერებთ ამ სიტუაციას, რომ გაქვთ ურთიერთობა მამაკაცთან, რომელიც უბრალოდ გიყენებთ თქვენ. Შეიძლება ფინანსურად არ გიყენებთ, მაგრამ თქვენთან ურთიერთობა და თქვენთან ფიზიკური სიახლოვე მისთვის, მისი მხრიდან ეს არის გამოყენება. Მამაკაცი არის სუბიექტი, ქალბატონი არის ობიექტი, ეს უნდა გააცნობიეროთ შემოკარგებო. Ეს ადამიანი, რომელსაც აქვს თქვენთან ურთიერთობა, მას იგი არის თქვენთან უბრალოდ როგორც ფიზიოლოგიური დაკმაყოფილების მიზნით. Ძალიან გთხოვთ, არ გეწყინოთ და ახლა ამაზე პროტესტი არ გამოაცხადოთ. Ეს არ ეხება ყველას, კიდევ გეუბნებით, ეს არის საჯარო გაშლა და არ არის იმპერსონალური და ინდივიდუალური. Ეს არის საჯარო გაშლა. Შეიძლება ახლა თქვათ, რომ მაშინ თუ საჯაროა, რასაც ხადებ ასე. Ну, ვაცხადებ იმისთვის, ვისაც ეხება ეს. Მე ახლა აქ ისეთ რამეს არ ვაცხადებ, რაც თქვენ არ იცით. Თქვენ იცით უკვე, აი ამ ყველაფერზე უბრალოდ თითქოს დადასტურება გინდა, თითქოს დამტკიცება გინდა, საკუთარ თავს გინდა და დაუმტკიცოთ ეს, რომ ნამდვილად ესე არის. Თქვენ ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, ჩემოკარგო იმ ადამიანს, სიყვარული შეიძლება თქოს არ შეუძლია სიყვარული და არც არასოდეს არ ყვარებია არავინ. Ის არის მხოლოდ გამორჩენის მიზნით ქალთან, ან ალფონსე, ან სექსი, ან ნო რა ვიცი რაღაცა, რომ მარტო არ იყოს და რაღაცა ესეთი. იმიტომ რომ მამაკაცი, რომელიც მარტოა, ის უბრალოდ ძალიან დიდ განცდებში ეს მოქმედებს მის ნერვულ სისტემაზე, მის ჯანმრთელობაზე, მის ცნებაზე და ყველაფერზე მოქმედებს. ქალის გარეშე ქალის ცოდოა, ის პარტნიორის გარეშე ქალის ცოდოა და მამაკაცი კიდე უფრო მეტად ცოდოა. Იმიტომ რომ უქალობა მამაკაცში იწვევს ძალიან ბევრ პრობლემებს. Ძალიან ბევრ ენდოკრინულ პრობლემებს და ქალებშიც რა თქმა უნდა. Დისბალანსი. Სქესთა ბალანსი როცა არის დარღვეული, ეს გლობალურად მოქმედებს მთელ სისტემაზე.
Ho, moglet ese igi ra ra gaviget. Gaviget is rom am adamianistvis rom sheekitkhot magalitad aset adamians rom ai giqvars es kali? Sheilba tkvas miqvars, magram man aris ise siqvaruli, ra rogori ese seksi ar aris siqvaruli, marto seksi ar aris siqvaruli. Siqvaruli aris guli da sulit ro giqvars adamiani. Sexis gareșit rom giqvars adamiani. Ai es aris siqvaruli. Moglet ce mogargebo gaishavataro, tsiteli da shavi brilliantebi da osho zendaro, ase temaze, rotsa tken urekavt da misgan sitsive da uqoratqebobas grznobt. Ai eseti iqo chveni dghevandeli gashla. Didi madloba rom miquret, didi madloba rom misminet, gamokhadet tkeni მოწონება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი მოწონება უნიშნულოვანია ჩემთვის როგორც სამოტივაციო თქვენთვის ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა შეგიძლიათ დამირეკოთ დამიმესიჯოთ დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. Აი ესე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.